21 წლის ხვიჩა 2022 წელს იტალიაში, ნაპოლიში გადავიდა. პირველივე წელს 12 გოლი გაიტანა და 33 წლიანი პაუზის შემდეგ ნაპოლიმ სერია ამოიგო. ხვიჩა კი ჩემპიონატის MVP გახდა. იმავე წელს ნაპოლი ლიგაზე გავიდა. ყვარა ჩემპიონთა ლიგის სეზონის საუკეთესო ახალგაზრდა ფეხბურთელი გახდა და ნეაპოლელმა ფანებმა მას კვარადონაში არქვეს. შემდეგ წელს სერიაში 11 გოლი და 6 ასისტი გააკეთა. ყვარას ლიდერობით ევროზე გავედით. ტურნირში ისტორიულ მონაწილეობას ჯგუფიდან ისტორიული გასვლას დაემატა და ნაკრებმა პირველად ითამაშა ევროპის ჩემპიონატის მერვეთ ფინალში. 2024 წელს ყვარა პარიზში გადავიდა, სადაც მან ჯერ საფრანგეთის თასი, შემდეგ ლიგა 1 და ბოლოს PSG-სთან ერთად ჩემპიონთა ლიგა მოიგო. პირველი ჩემპიონთა ლიგა PSG-ს ისტორიაში. ფინალში კი ისტორიული პირველი ქართული გოლიც გაიტანა. მეტი რაღა უნდა ქნას.